ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სხდომაზე დღეს ახალხოდამცველს მოუსმენენ ომბუდსმენის ანგარიში საუბარი იქნება ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობაზე ქალთა და ბავშვთა უფლებებზე. ყურადღება გამახვილდება ხანდაზმულთა და შეზღუდულ პირთა საკითხზე. სახალხოდამცველი ასევე ყურადღებას გაამახვილებს ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებზე. კომიტეტის სხდომა სხვადასხვა სამინისტროსა და უწყების წარმომადგენლები დაესწრებიან და სახალხოდამცველს რეკომენდაციით მიმართავენ. ცხოვრების სამსახველი კადრების გამოძიების საკითხსაც სამწუხაროდ პროგრესი არ არის და სხვა ძალიან ბევრ კონკრეტულ რეკომენდაციებზე გვექნება საუბარი. ციანეთის საქმესთან დაკავშირებით გვაქვს ჩვენ კონკრეტული კითხვები და ამაზე არის საუბარი ანგარიში. ასევე სხვა ბევრი გახმაურებული საქმე, მათ შორის არასათანადო მოპყრობის ფაქტებთან გამოძიების, მათ შორის პოლიციათა მხრიდან ძალის გადამეტების შემთხვევების არაეფექტური გამოძიების საკითხებზე საუბარი.